Κινός, εσέ, χλωτάω γενέν Ουκραίνα, εσύ Ιανουκοβίτς, χω κάμω ρητσούλη. Μπορώ, εσ άρα, καρτουλ χαλς. Σε βαρνάτζεμ, σα καρτουλου, δάμ, χω κάμω σα χουρδιέσαντε. Δε δαούτηρα, χω, τα χαφμε σε βαρνάτζε, αίρτσι ράτο, ημιτρό, σε βαρνάτζε, τζαλάιχο. Άμα σκουία, Στοκχόλμη σύνδρομ σε τζαχλιάνο. Εσύ τάβησε με τσάμπουρελς ή τσάος, καί γέ, είμαι τώρα τσάλας χετός, είμαι σύντα, βίδι μη διέβα, βίδι σέντα, αλλά με τσχομάκι με φωτάς. Άι, εσέ τη σούλη, τμε, άρα, ράς λαβαρό, εσ, κοίτευ, τζερ, τζερ, κοίτευ, ράς έμπου, πες, τζερ, κοίτευ, τσέμ σοπέ σύντα με μάρτα. Κολμή ορνοβεύς, ροσλίδνιεν, με μη τχρές. Θέμω, τζάν, τσου, ένι χαρού, δάβα, ο κολμή ορνοβεύς, τα ουζομαρή μας και γάχτιο. Νου, αχλά, κουέλα, σαρμό, μου, κλαβ, Ай, ой, смо, арай, сагвецхнебо. Вот твой висац гиндао, деда гвитиро, ту гинда гвиртхио. Тквен гижеби хоара хар, тквен чемиса. Ме цармомидгения, ро ме вар да усват сакченро сазугадоების менеджერი, тквен харт месакутреби და тквен გეუბნებით რა გინდა დაგავაკეთოთ მე და თქვენ მე მხედავთ, ჩემში ხედავთ, კაც რომელმა ჯოხი უნდა გიწხა და დედა უნდა გაგინოთ. რა შემჭirdება? გამიგეთ? ამიტომაც მე რომ დღეს არჩევნებში მონაწილეობა მივიღო პირველი ან ვერ გამიმარჯვებ 90% 99 და 99 ან თუ გამამარჯვებინეს აი შააქიან მურიას და შააჭმიან გლებსაო ხო აი ესე წამაკლავენ და მე ერთგული ხალხი გამომყვება და საფლავში ჩამყვება მინდა აი როგორც გამსახურდია დღემდე რო გამსახურდია ეს თვის დარბიან და იმაშები თავისუფლებას კი არ დაეძებენ გამსახურდიას და ეძებენ აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნება როგორ გესახებათ ბატონო თემო? შოთა, კითხვა არის ძალიან კარგი, მაგრამ ცოტა უხეში ვიქნები და არ გეცხინოს. აფხაზეთისა და ოსეთის დაბრუნება არ მინდა. ანუ მე იმას კი არ ვამბობ, რომ არ მინდა ჩემმა ხალხმა, ვინც იქ ცხოვრობდა თავისი საცხოვრებელი დაიბრუნოს. აი რო დაუბრუნო აფხაზეთი და ოსეთი, ვის უნდა დაუბრუნო? ვინც ხელისუფლებაში იქნება იმას? მიმიხდი? თუ აფხაზი გაიძახის და ოსი გაიძახის, ან აფხაზეთში და ოსეთში მასამაჩაბლოში მაცხოვრებელი ქართველი გაიძახის, მნიშვნელობა არ აქვს. არ მინდა თბილისში მაგ ჩატლახების მიერ მიღებული კანონები, ძალით ნუმატენი მაგას. მე რა უნდა უთხრა? არა გინდა თუ არა, შენ უნდა დაიჭოქო ჩემი მთავრობის წინაშე? მიმიხდი? აი ეხლა პუტინის სახელით რო იბრძვიან ეს ჩემი სკვინტრები, რუსები უკრაინაში რა უნდათ? რომ თელმა უკრაინმა პუტინს დაუჩოქოს ისევე როგორც თვითონ არიან დაჩოქილები, ანუ თავის ნოინთან მიმიყვანონ მე, დამაჩოქონ, მაყოცნინონ იმის ფეხებზე და მე ვარ მეგობარი? გამიგეთ? ანუ მე რა მინდა, იცით? მე მინდა, რომ თავისუფალმა საზოგადოებამ შექმნას თავისუფალი ურთიერთობების სისტემა. ეს ჩვენ შეგვიძლია. ვერანაირად იმ აზროვნებით, რომელი აზროვნებითაც ვართ, ეხლა ჩვენ ვერანაირად ვერ დავიბრუნებთ ვერც სამაჩაბლოს, ვერც აფხაზეთს. მეტიც შეიძლება კიდევ ბევრი რამე დავკარგოთ. რატო? იმიტომ რომ ჩვენ შიგნით არის ცენტრიდანული ვექტორები, ჩვენ ქლეჩენ, როგორც შეუძლიათ და ქლეჩენ ეს მამაძაღლები, როგორც შეუძლიათ პარტიული ნიშნით ამის მომხრეები, იმის მომხრეები. რელიგიური ნიშნით მართმადებელი ჯობია მუსულმანს, ხო? სოციალური თვალსაზრისით იმას უამრავი ქონება აქვს და ამას გული უსკდება შია, ხო? და ეთნიკური თვალსაზრისით, ხო? ქართველი და არაქართველი. ყველგან ამ ნაპრალებზე ხვლეჩენ. მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ჩამოყალიბდებით, რომ ჩვენ ერთი ხალხი უკვე ვართ და ძალაუფლება გვეკუთვნის და ამას უნდა მივხედოთ, დაიწყება სისტემის გაერთიანება და ცენტრისკენული ვექტორები გაჩდება. დღეს ჯერჯერობით ცენტრიდანული ვექტორებია ჩვენი საზოგადოების შიგნით. ამიტომაც მე ვერანაირად ვერ ვხედავ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნებას, თუ ჩვენ არ შევიცვალეთ დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ და ზოგადად სისტემაში, რომელსაც ქვია დღეს საქართველო. ამიტომ იმის გაკეთება რომ და აუ დაემხო დღეს და უშვათ რუსეთი ხელს ვეღარავინ ვეღარ შემისლის და შევარდები აფხაზეთში დავიბრუნე, ხო? კიდევ ერთხელ მეორებ. აფხაზეთში შევარდნა რა მიზნით გინდა?
რომ იქ ქართველმა და აფხაზმა კარგად იცხოვროს, რომელი ღირებულება გინდა დაიკმაყოფილო, რატომ გინდა შენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა? თუ იმისთვის, რომ იქ მაცხოვრებელმა ხალხმა კარგად იცხოვროს, მაშინ შენ შენი თავი უნდა წარმოიდგინო მათ მსახურად და არა მათ ბრძანებლად. და დღეს აქ სათავეში ბრძანებლები გვისხედან, ისევე როგორც პუტინი უზის მთელ რუსეთს სათავეში. და პუტინი თავის ხალხს ერეკება ზუსტად იმისათვის, რომ მთელი უკრაინა მიიყვანონ და დააჩოქონ პუტინის წინაშე. ყოველ შემთხვევისათვის ფონი არის აი ასეთი. აი ამ ფონზე მიდის ბრძოლა. არ უნდა ამშენს უკრაინელ ხალხს. ამიტომ აფხაზეთისა და ოსეთის დაბრუნებას მე უყურებ ძალიან კონკრეტულად მაშინდეგ, რაც ჩვენ შიგნით რაღაცა ცვლილებები გაჩნდება. თემურ ძალიან საინტერესო იყო სხვა ხედვის ადამიანი ხარ, ხარ ადამიანი მომავლიდან. ამას წერს ჩემი და. რა არის ახლა ჩაწყობილია თუ რა არის? თემურ სულიად გეთანხმები, თუმცა 1000 დაქსაქსული საზოგადოებრივი არს რა უყოთ. არ ვიცი ნანუჩი, არ ვიცი რა უნდა ვუყო და ზუსტად იმიტომ რომ გული მისკდება ამის გამო, აი ზუსტად იმიტომ გამოვედი, თორემ საერთოდ არ მინდა აქეთ გამოხედვა პოლიტიკაში. ფანტასტიურ საქმეს ვაკეთებ. ჩემს ირგვლივ მინიმუმ 250-300 კაცია, ვისაც მე დავეხმარე, რომ იყოს ჯანმრთელი, რომ იყოს ცოტა უკეთესა წინწამდგარი, რომ იყოს ცოტა უკეთესად ეკონომიკურად მოწესრიგებული. ცოტა უკეთესად. გამიგე და ამას ჩემი შრომის პროდუქტს ალალად ხედავ და ვარ ბედნიერი. აქ ვერ ხედავ ჩემი შრომის პროდუქტს. ეხლა უბრალოდ გულს ვიოხი. როგორ დავახციო თავი ამ მოჯადოებულ წრეს? მე ვაფშე აღარ შემოვალ ამ წრეში. არ ბეზდება ამ ხალხს ციყობა და არ ბეზდება. არ ბეზდება ნანი და ამიტომაც რა მოხდება, იცი? დედას უტირებს თვითონ ის პარადიგმა, რომლის ფონზე ჩვენ ვითარდებით. ჩვენზე უკეთესი გოგოები და ბიჭები იყვნენ, რა ქვია იმას, დინოზავრები, მაგრამ გადაშენდნენ არ ხარ ადეკვატური სამყაროს განვითარების მიმართ. დაგბლო კავს. ის შენი ღირებულება, რასაც ქვია პატრიოტიზმი, დღეს თუ არ ჩამოაყალიბე სწორად, დაგბლო კავს. ჯიგარი ხარ ძიაისიდორე, პატივსცემ თქვენს გულწრფელობას, ყველა ზედი ღირებულებასა და მცდელობას და ფიქრო ადამიანებს. ფიქრო, რუსეთმა მობილიზაცია გამოაცხადა სამშვიდობოების, რომელიც ყავდა ყარაბახში, ალბათ მოითხოვს კორიდორს, რა უნდა ვქნათ, ამდენად ახლოს ვართ სამოქალაქო ომთან. ჩვენ სამოქალაქო ომთან ვართ ყოველთვის ახლოს, ფიქრო. ყოველთვის ძალიან ახლოს ვართ. სამოქალაქო ომი როცა უნდა, მაშინ შეუძლია აგვიგდოს რუსეთმა. შენ ჩემო საყვარელო გოგონა, ხო აფხაზეთიდან ახარ და ჯერ კიდე ძალიან პატარა იყავი, ხო მე და შენი მამიკო, ხო გული გვისკდებოდა და ინფარქტებს ვიღებდით ყოველ მეორე და მესამე დღეს, რომ რა ხდებოდა ეს, რაც ხდებოდა და რატოც ხდებოდა. მაგრამ ჩვენ ამის შეჩერება ვერ შევძლეთ. წეღან თქვი და კიდევ ერთხელ გავემეორებ. აფხაზი და ქართველი ერთმანეთს რო ვერ დაატაკეს, ჩრდილო კავკასიიდან შემოყარეს ნაგავი, ნაგავი, ყოვლად ნაგავი. ახლა შენ წარმოიდგინე, რომ 3-4 დღეში შეიძლება 5000 კაცის, რა ქვია იმას, ორგანიზება და შემოყრა. ქორწილის გადახდა რო გინდოდეს 3-4 დღეში 5000 კაცს ვერ შეუღრი. 500 კაცს ვერ შეუღრი. ხო? უცბად ორგანიზებულად და ყველაფერი დალაგებულად და განაწილებული იყო. ვინ უნდა ყოფილიყო ინსტრუქტორი, ვინ მეთაური? რუსები ამას ვერც კი მალავენ. ხო? ხო. და აქედან შენ წარმოიდგინე ისეთი რაღაცაც კი მოხდა, რომ თბილისის მერმა დაიწყო დივიზიის ჩამოყალიბება და აფხაზეთში გაგზავნა დივიზია თბილისზე. საწყალი გაუბედურებული უტვინო ხალხის, ვისაც მართლა ეგონა ალალად, ეხლა ყველაზე დიდი სიბინძურე არის ადამიანის გულწრფელობაზე გაატარო სპეკულატიური ხაზი და გამოიყენო საშენოთ. ოთარ ლითანიშვილი იყო, დივიზია თბილისელი ჩაუდგა სათავეში და გზაში მიატოვა ხალხი უკან გამოიქცა. ანუ შეყარა ფაქტობრივად. უ აფხაზეთის ომი ჯერ კიდე ისე მაგრათ არის გამოსაკვლევი, და როდესაც გამოვიკვლევთ ისეთ საზიზღრობებს ვიპოვით, ისეთ საზიზღრობებს. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არის ესეთი, არ ვიცი ახლა ცოცხალია თუ არა, ანატოლი ოტრბა, ესეთი
პუბლიცისტი აფხაზეთში, აბსოლუტურად საღი აზროვნების ადამიანი, ხო, რომელიც წერდა ესეთ რაღაცას: აფხაზებს რუსულ ორბიტაზე უბიძგებს არა იმდენად პოლიტიკური ინტერესები, რომ გინდა თუ არა მოსკოვთან იყვნენ, არამედ ბიოლოგიური შიში თბილისის მიმართ. გესმის? თორე აფხაზებს რუსები რო გულში აუზით, ეხლა ჩანს აფხაზები რუსებთან კარდამოკიდებულებაში არ არიან. უბრალოდ თბილისისგან გადაირჩინეს თავი. ძალიან მაგრათ არის ეს შესასწავლი. სხვათაშორის დაახლოებით 20 წელი გავიდა, არა 20 წელი, ცოტა ნაკლები. ხო, ნუ დაჟე ნაკლები. აი, როდესაც ომი იწყებოდა, მე და ბევრი ჩემნაირი სულელი ქუჩაში გამოდიოდით და ყვიროდით, გამოათრიეთ ეს ნაძირლები აფხაზეთიდან და სამოჩაბლოდან, ნუ კიტოვანზე და ემის დამქაშებზე. გამოათრიეთ, ნუ იქ მარტო ნაძირლებიც არ იყვნენ, პატიოსანი ხალხიც იყვნენ, რომლებიც ნაძირლებმა ესე ვთქვათ გათხოვარეს და დაუტირეს, იძულებული გახადეს, ჩაბმულიყვნენ, მით უმეტეს იქ მაცხოვრებელი ხალხი. ეხლა ბიზაშენი, მოსე და ხუტია, ისინიც იძულებული გახდნენ თორე რა, ხო? როგორ შეიძლება იმაცი რაღაცის თქმა, რომ უზნეობდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე გააკეთეს, ხო? 10 წელი გავიდა, რომ ეთქვათ, რომ ეს ომი არ უნდა დაგვეწყო. გამიგე? ხალხმა თორე ეს ომი დაიწყო კაგებემ და აგერ ჩვენმა, შენ არ იფიქრო იქ კაგებე უშიშროება? ეს რუსეთის კაგებე და საქართველოს კაგებე არის ჯერ კიდევ ერთი ორგანიზაცია, არ იფიქრო. აი, ეს ავტომატურად ხდება, ძალაუფლება, აზროვნება იქაც, ესე იგი არის ისეთი, რომ პუტინია ყველაფერი და დანარჩენი ნაგავი და აქაც. აქაც ასია. აქ შენი პოლიტიკოსები ესე გიყურებენ: მე ვარ ყველაფერი და ესენი არიან. როგორ გეკადრება? არც ერთი პოლიტიკოსი უარს არ იტყვის, რომ რუსეთიდან არ მიიღოს დახმარება, დღეს შანსი რომ იცერო არჩევნებში გაიმარჯვებს და რუსეთიდან დახმარებას მიიღებს. ეს ერთი და იგივეა, გინდა რუსეთიდან მიიღე დახმარება, გინდა ამერიკიდან მიიღე დახმარება. რისთვის იღებ ამ დახმარებას? მე რო წამომაჯდე თავზე? ამისათვის იღებ დახმარებას? და ამ დროს არც ერთ პოლიტიკოს აზრად არ მოდის, რომ ხალხო, ბოდიში, არ შეიძლება თავზე გასხდეთ, ჩვენ თქვენი მსახურები უნდა ვიყოთ. ამიტომაც არც ერთი პოლიტიკოსი, არც ერთი პოლიტიკური პარტია გასაკარებელი ახლოს არ არის, ვინც არჩევნებში მონაწილეობას იღებს. ხო, რაც შეეხება სამოქალაქო ომს, კიდევ ერთხელ გეუბნები. დაგვატაკებენ, აქეთკენ მიდის. რატო დაგვატაკებენ? რატო? იმიტომ, რომ ძალაუფლებისათვის ბრძოლა ყოველთვის ითხოვს ერთმანეთის დათაკებას. ნიშნულობა არ აქვს. აი ეს ერთი ჩათვლახი, აი ეს მეორე ჩათვლახი. ნიშნულობა აქვს: ნაცია, ქოცია, შმოცია, ოღონდ კი მიიპყროს შენი ყურადღება, შენი განწყობა, მიიპყროს იმას, დედას უტირებს, ყველანაირ სიბინძურეს მიასხამს, ყველანაირ საზღვრობას დააბრალებს. შეიძლება არც დააბრალოს, ასეც იყოს. ის ამას, რომ შენ მიგიმხრო, იმიტომ არის აუტანელი ვითარება. როგორ შეიძლება ან ერთი ან მეორე ხო რომელიღაცა შენი პრეზიდენტი უნდა იყოს და ესე იგი სოციალურ ქსელში დებდე პლაკატებს ერთს მეორე რო წაკუზულიყავს, ან ამას ეს, ან იმას ეს და მერე პრეზიდენტად უნდა აირჩიო ვინ ხარ. მაგრამ ესენი კადრულობენ ყველაფერს და ვიზე კადრულობენ ხალხზე, რომელიც თავის საკუთარი ძალაუფლებისათვის არ იბრძვის. მაგრამ აი ნახე, ჩვენ რო ვიცოდეთ ჩვენი ძალაუფლების ფასი, და დაუშვათ ორი ადამიანი ცდილობს, რომ ჩვენ გვითხრას, რომ მე უფრო კარგი მოსამსახურე ვიქნები, ხო? როზეა ლაპარაკი? არანაირი, რაზე უნდა აგინონ ერთმანეთს, რაზე უნდა თათხონ? მაგრამ როცა მონაჭირდებათ, მაშინ თათხავენ და თვითონ ფთიან ანგელოზად მევლინებიან. გამიგე? და როცა ბატონი ჭირდებათ, რაღა უნდა თათხონ? მაგრამ ბატონი არ ჭირდებათ, მონაჭირდებათ. ამიტომაც ესენი აუცილებლად წავლენ ამ სამოქალაქო ომზე და ჩვენ დავეტაკებით ერთმანეთს, თორე ისინი ხვალზე ისევ გადაიკვეთებიან. ჭკუა არ უნდა ვიხმაროთ? ვერ აგვირდებით ეს გუბაზაის ლოქო თუ რა ქვია იმას, ღლავი? ხო ხანაკეთ როარ ბურჯანაძე, ხანაკეთ ბურ იცით? აი ეს 2008 წელს გადატრიალება რომ მოხდა, გადატრიალება კი რაც მოხდა, იმის გიჟდე და ცოტი
Saakashvili marats vashkatsoba chaidina ro ruseps faktobriva chaabara samachabuda abkhazeti. Kho? Ai mashin patera gogona, patera gaze sushvebdi ragatsas da vers sushvebdi, sushvebdi vers sushvebdi. Patera gogona jurnalisti davagzavne qvela am politikostan, imastan, burjanadzestan, qvelastan, qvelastan, qvelastan. Da kitkhe, amdeni khnis gamolobashi, tkvero parlamentshi ijekit. Rusetis saokupatsio jarebi, samshvidobo jarebi statusit ro iqo. Realurat saokupatsio iqo tu samshvidobo. Vertsertma vertkva, rom es iqo samshvidobo. სამშვიდობო ჯარების სტატუსი თავდათ საოკუპაციო ჯარები აქ ხავდა და ახლა მელაპარაკებიან სამშობლოზე საოკუპაციო ჯარები შემომიყვანეს სამშვიდობო ჯარები და ყოველ ნახევარ წელიწადში უგრძელებდნენ ამ დროს ჩვენ ხალხს ომი აფხაზებთან არ ქონია ის ყველაფერი თვითონ შექმნეს, ის ომიც, ის სამშვიდობო ჯარებიც, საოკუპაციო ჯარებიც და ყველაფერი. თუ რამე მიმდინარეობს დღეს, მიმდინარეობს მათ მიერ დაწერილი სცენარით და მიმდინარეობს ჩვენი სიბნელის გამოყენების ხარჯზე. საკუთარ არსს რომ მაცულევინებს ზოგჯერ გულისა. როცა გეკნება საწინააღმდეგო აზრი აუცილებლად მითხარი. გაგიმარჯოს ალექსანდრე. დღეს რუსეთი და ზელენსკი ერთ საქმეს აკეთებენ. საერთოდ ღმერთი აკეთებს თავის საქმეს ყოველთვის და ბუნების განვითარების პარადიგმა დევს ამაზე. გიცხარით მე რა თქმა უნდა ხო დააკვირდით. გარკვეული 1914 წელს, როდესაც რუსეთი ჩაერთო პირველ მსოფლიო ომში, არავისთვის არ უკითხავს აზრი და ჭკუა. ხო, უამრავი ადამიანი გაჩნდა რუსეთის იმპერიაში, 1917 წელს, 18 წელს ომი დამთავრდა, 17 წელს რევოლუცია მოხდა, რევოლუციის საფუძველზე გამოვიდა იმპერიალისტური რუსეთი ომიდან გამოეთიშა, დაკარგა მიწები, დაკარგა ტერიტორიები ბრესტის ზავით, ხო? ხელისუფლება, ძალაუფლება ხელში აიღო კომუნისტებმა, დიდი ხნის განმავლობაში კომუნისტები არავის არ ეკითხებოდნენ არაფერს რასიზამდნენ და როგორ იზამდნენ, ხო? მაგრამ დროთა განმავლობაში საზოგადოებაში გაჩნდა ხალხის ნაწილი, რომელმაც რაღაცა გააპროტესტა. დღეს ეს არის ფანტასტიკური მოვლენა, ფანტასტიკური მოვლენა. გრაფიკი ააგეთ რა. 1979 წელს ერთი ზახაროვი, რომელიც აპროტესტებდა ავღანეთში ხალხის შეყვანას და დღეს უკვე ნახეთ, გასულია ხო 80 და 79, ნუ კაი გვარიანად კი აღასული, მაგრამ ისტორიისათვის ეგ არაფერი არ არის, ხო? რა ქვია 2021 წელს უკვე საზოგადოება თვითონ 20%-ით გამოდის თავისი ერთმართველი ტირანის ძინაამდე. ხვალზე ეს რიცხვი გაიზრდება და აუცილებლად წავა უკეთესობისაკენ. ეს არის, თორე იქ ღვთისნებას ასრულებს ყველა. გიორგი, გაუმარჯოს გიორგი, რა მიშავს გულიმა გასკდომაზე. მურადი ჩხაიძე, გაგიმარჯოს ბატონო მურად. კოსტუმი ხო არ გიჭერს? არა ბატონო. მადლობა, ეს კოსტუმი არ არის. ფიქრობ რომ გაიგვიძებს ისევერი. ესე იგი, ვერ გეტყვი რომ გინდა თუ არა გიორგი ცხადაძე. ვერ გეტყვი რომ გინდა თუ არა ამ კუთხით, აი ჩვენი ნალაპარაკებით და ჩვენი ესე ვთქვათ ძალდატანებით რაღაცა, ჩვენი ძალისხმევით რაღაცა, ჩვენ ეს უნდა გავაგრძელოთ თავისთავად ცხადია, რაც შეგვიძლია უნდა ხალხს ეს ყველაფერი აუხსნათ. მაგრამ ნახე რა ხდება ახლა ბელორუსიაში. რაც არ უნდა მოხდეს ბელორუსში, მაგალითად, თორე უკრაინაშიც იგივე ხდება. რაც არ უნდა მოხდეს ბელორუსიაში, გამორიცხულია მას შემდეგ, რაც ბელორუსი ხალხი გამოიმარჯვებს, ვინც არ უნდა მოვიდეს. ერთხელ თუ მოიშორა ეს ტირანი ლუკაშენკო, ხო? მეორედ უკვე მსგავსად აღარ გააჯეჯილებს აღარავის. გამიგეთ? ანუ მოვლენა გარემოებები ცვლიან აზროვნებას. აზროვნება ცვლის გარემოებებს, ხო? მერე გარემოებები ცვლიან აზროვნებას, მერე აზროვნება ცვლის გარემოებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მარტო ლექციებით რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო, ალბათ 1000-დან ერთი კაცი შეიძლება რაღაცას მიხვდეს. მაგრამ აი ის რომ ძალიან ელემენტარულია, საერთოდ ბუნებაში ეს ხდება. კბილის ექიმთან არ მივა ადამიანი, სანამ კბილი არ გაუფუჭდება. ანუ სანამ გარემოება არ აიძულებს. თორემ თუ დაინახა, აჰა, ცოტა ისამა ხო რა გონი ის და დაიწყო ხო რაღაცა გაღუკნა თუ რაღაცა მერე და აი თავის ქალას რო დაუწებს ახდას მერე მიდის ანუ გარემოება რო შეიცვლება. ესეა რატომ არ იმძვის ხალხი თავისი ძალაუფლებისათვის?
იმიტომ რომ არზულ არ იზღუდება რა, ჯერჯერობით რა ვერ წარმოუდგენია, რა შეჭirdება. არ შეხებია. აბა ერთი მესაკუთრე იყოს. აბა ერთი ისეთი აი ქონება კონდეს და აი ეს კანონს იღებდეს იმის შესახებ რომ ქონება ჩამოართვან. გიორგი შეუნები, ხო, ერთი მტკაველი მიწის გულისათვის თავისი რაც არის მის ცნობიერებაში იბძვის, მაგრამ ის რაც მისთვის არ არის არ მიუციათ, ხო? აი არ იწუხებს თავს მაინც და მაინც. ანუ გარემოება ჯერ არ შეხებია. სანამ არ აეწובה მანამდე, აი აეწובה და დაიწყება რაღაც. ნახოთ როგორ იქნება. გაიგვიძებს, გაიგვიძებს. რა დრო დაშჭირდება გაიგოს ხალხმა რომ ისაა პატრონი მათ თვითონ უნდა მართონ. ვერ გეტყვი, იცი? შესაძლებელია ხო დრო იმდენად დაჩქარებულია, რომ შესაძლებელია ეს მოხდეს უახლოეს 5 წელიწადში. შესაძლებელია, ნახე ახლა უკრაინელი ხალხი და ბელორუსი ხალხი რამ ძიმე ხარკს იხდის იმაში, რომ დემოკრატიამდე მივიდეს. და რუსეთს ჯერ კიდე რამდენია გადასახდელი. ხო? შეიძლება ჩვენ ისე მოხვდეს ცხვირში უახლოეს მომავალში, რომ განვიცადოთ რაღაცა ცვლილება, განვიცადოთ რაღაცა მეტამორფოზა, თუ სწორად მოიქცევით, შეიძლება გავიზარდოთ, თუ არასწორად მოიქცევით, შეიძლება გავიყოთ კიდეც. მაგრამ ყველა შემთხვევაში საზოგადოების შიგნით ურთიერთობის ფორმა იქნება ასეთი: ძალა უფლებისაკენ მიდის საზოგადოება. უფრო მეტი თავისუფლებისაკენ მიდის საზოგადოება. თავისუფლებით ადამიანები. პიროვნული თავისუფლებისაკენ ქალბატონი რუსუდანი საინტერესოა თქვენი საუბარი, ძალიან კარგი. აუ, ილია ზაუდაშვილი, აფხაზეთში და ცხინვალში შევარდნა იქნება ტოლფასი დღევანდელი უკრაინის სურათისა. და ჩვენ ვიქნებით მსგავსი პუტინის რუსეთისა. და ჩვენ ვიქნებით მსგავსი პუტინის რუსეთისა. მოგესალმები დიდო სარდალო მიხარია შენი ხილვა კლავ საინტერესო ეთრის გისურვებ. გაიხარე, გაიხარე ჩემი კეთილი ადამიანო. ერთადერთი შენ ხარ, ვინც დიდ სარდლად მაღიერებ, მადლობა. ზურა რატომ ეძახი თაზოს? მაბარა დაგიძახო. თამაზაშვილი ხარ და ომი ისევ მათ უნდა თვისაც ქაოსი და ამ ქაოსისგან სათავისუფლოდ მოითმონ ხელი. ვაი, ვეღარ ვხედავ. გამექცა. აჰა, ხო, ნახე. მოითმონ ხელი, ახალგაზრდებს გამორეცხილი აქვთ ინი ლიბერალური განათლება. არავით არის ლიბერალური განათლება. არ არის რაც ტვინს რეცხავს. განათლება საერთოდ ტვინს არ რეცხავს და ის არც ლიბერალურია, არც არალიბერალური განათლება არის განათლება. ხო. ეხლა რა მინდა? ღირებულებათა სისტემა სხვა არის. ეხლა ღირებულებათა სისტემას მე არ ვქმნი. გარემოებები ქმნიან ისე მინდა გითხრათ. ომი მეც მინდა. იმიხდით, მაგრამ ჩვენ ვერ ყვევით რა არის ომი. ომი ეს არის დაპირისპირებული მოვლენების გადაჭრის ფორმა. ეს ომი მიმდინარეობს ყოველთვის. დაპირისპირება საერთოდ დიალექტიკური მატერიალიზმია. ხო? Законы действия и борьбы противоположности. Закон отрицания и отрицания. Дапирисპირებულების ძინამდეგო. ყოველთვის მიმდინარეობს, აი ვაშლი რო ვაშლია გამოკვირტნის, გამოკვირტვის მომენტიდან დამწიფების მომენტამდე მიშინით მიმდინარეობს ომი. ადამიანის უჯრედებში 100 ტრილიონი უჯრედია, დაახლოებით 70-დან 100 ტრილიონამდე უჯრედი ადამიანის უჯრედში, ერთ უჯრედში წამში მიმდინარეობს 400 ტრილიონი ქიმიური ოპერაცია. მე არ დამითვლია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მონაცემები არის. ქიმიური რეაქცია 400 ტრილიონი. 400 რო იყოს ცოტაა წამში, ხო? აი ეს ყველაფერი მიდის ერთმანეთთან აფეთქებების, დაჯახებების, გარდაქმნების, გარდმოქმნების მუდმივად ცვალებადობის ხარჯზე. მაგრამ საქმე ის არის, როგორც წეღან თქვი, ხო? ის ომი არის ცივილიზაციის პროცესი და ომი გასროლებით და დაჯახებებით და აფეთქებებით და კონფლიქტებით ხდება მაშინ, როდესაც ის თავის დროზე არ გადაიჭრა და პირისპირების სახით. ამ დაპირისპირება დაიწყო, დაგროვდა და გოპრ მერე იფეთქა. ეს რო ჩვენ გადაგვეჭრა თავის დროზე გონებაში, ანუ დასაბამიდან ჯერ იდეაში შეგვექმნა ეს სურათი, რომ ეს ასე მოხდება. მე რატო ლაპარაკობ ამას ყველაფერს, იმიტომ რომ გეუბნებით, ნუ ჩვენ შეიძლება სამოქალაქო დაპირისპირება გქონდეს ისეთი კატასტროფული, რომ ყველაფერი დავკარგოთ, ხო? და მეორე ზაგერ ილიამ გითხრა თვითონ, რომ ჩვენ თუ ახლა აფხაზეთში და სამაჩაბლოში შევიჭერით, იგივე იქნება, რაც უკრაინაში ხდება და ჩვენ დავემსგავსებით რუსეთს, პუტინის რუსეთს, ხო?
და სხვადასხვა მენტალურად და აი სტრუქტურულად რასაც ქვია სახელმწიფოები მოწყობის ფორმით ზუსტად ერთი და იგივენი ვართ, ხო, როგორც დაუშვათ პუტინი მართავს ახლო შორეულ აღმოსავლეთს, ისე მართავს დღევანდელი ხელისუფლება ყვარელს მაგალითად, ხო, უნდა დანიშნავს გუბერნატორს, უნდა შეცვლის, უნდა შემოცვლის, ასაც უნდა, ვისაც უნდა, რასაც უნდა იმას ისებს, ასეა პუტინი, უფრო მასშტაბებშია განსხვავება, ხო, აი ეს არის ვითარება. ეხლა ომი მე მინდა გასროლებამდე დამთავრდეს. გამიგეთ? ანუ ტვინში მოაგვაროთ ყველა პრობლემა და გადავწყვიტოთ ის სურათი საჩვენოდ, რომელიც შეგვიძლია ხვალე მივიღოთ. მიმიხვდით, რისი თქმა მინდა? ანუ იდეაში არსებობს წარმატებული საქართველოს და არსებობს წარუმატებელი საქართველოს. არსებობს სურათი, სადაც საქართველოს სულაც არ არის. იდეაში ესეც არსებობს. რამდენად მაღალია ამ იდეის რეალიზების ალბათობა, ეს სხვა საქმეა. ხო? Ну, уамრავი გარემოება, რაც ამის ალბათობას ზდის, იმის ალბათობას ამცირებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ნახე როგორი სიტუაცია, რომელი სცენარიც გინდა მოხდეს შემდეგ, იმ სცენარის რეალიზებისაკენ უნდა წახვიდეთ დღეს, როგორც ინდივიდი და როგორც საზოგადოება. მიმიხვდით? და აფეთქება აღარ მოხდება. აფეთქება რა არის? ეს არის მოკლე ჩართვა, ხო? მოკლე ჩართვა არ მოხდებოდა თავის დროზე, რომ ყოფილიყო ყველაფერი სწორად მოწყობილი. ხო? ამიტომაც ხვალე რომ არ მოხდეს ის, რაც ყველაზე ცუდია, დღეს უნდა მოვახდინოთ ის, რაც ხვალინდელ დღეს უკეთესად განაპირობებს. ოკეი? ამიტომ არ უნდა ვიაროთ შიშკუაზე, პირველ რიგში გეუბნებით, რომ სამყაროს უნდა ღმერთი თვითონ გიბიძგებს, რომ თქვენ იყოთ თავისუფალი ადამიანები, თქვენ ეს უნდა გაიაზროთ და არ უნდა ზდიოთ კუთში მამაძაღლებს, რომლებიც გეძახიან მე მომეცი ხმა, მე უნდა გადაგარჩინო. ის მიდის ავტორიტარული აზროვნებით. თქვენ ხართ თავისუფალი ადამიანები და თქვენ არსად არ მიდიხართ. სხვადასხვა შევეხები ახლა მოკლედ, რატო ხდება ის, რაც ხდება რუსულ ცნობიერებაში. ხო, ჩვენი რუსებიც არიან, რომ აი გორდონთან მაგალითად აკეთებენ ჩაწერებს, ვიღაც ესე იგი პუტინს გამუდგა, ეს კარგია. ვინაიდან გამუდგა პუტინს, ეს კარგია. ხო, რუსი ახ რუსი ხვასიათონებს, პუტინი ცუდია, ეს კარგია. ხო, აწავა ახლა რუსი ამ ცუდ პუტინს მოიშორებს, დაამხობს, დაარქმევს იმას, რა ქვია, კულტს და აირჩევს ახალს და იქნება გახდება მისი მონა და მიიღებს მეორე უბედურებას. ანუ პუტინის კი არ ებძვის პუტეკანტროფი. ებძვის პუტინს. გამიგეთ? ანუ დიქტატურას კი არ ებძვის, ებძვის დიქტატორს. თვითონ თავის მონდომარეობაში რჩება. რატომ მოხდა ეს ყველაფერი? ვინმე თუ არის ნამყოფი მონღოლეთში და მეთანხმება, რა არის მონღოლეთი? მონღოლეთი ეს არის სტეპი, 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 სტეპი. ცხრები, ცხრები და ძროხები და აქა-იქა მონღოლები. ანუ იმისათვის, რომ მონღოლი გადარჩენილიყო სამყაროში, მას სჭირდებოდა ბევრი სტეპი, ხო? და საძოვარი ადგილები. ხო? და წარმოიდგინეთ, იმდენად კატასტროფული ჰავაა, ზამთარში მინუს 50, ზაფხულში პლუს 50, მოკლედ საშინელება. თუ რამინდო და ჭიკანელ კაცი მშვენიერ ჭიკანში ცხოვრობდი, ხო, კინაღა მოკვდე ამ სამწელიწადში. იქ რომ იცოცხლოს მონღოლმა, ჭირდება რაც შეიძლება მეტი საძოვარი. აი ცხვარით და ძროხით მოდიოდა დასავლეთისკენ. იქ სიმდიდრეა, მივდივართ დასავლეთისკენ. დასავლეთში ეს არის კეთილ დღეობა, ეს არის ესა და მოდიოდა დასავლეთის ფაქტობრივად დასანგრევად. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატო უნდა დაენგრია? არ უნდა დაიმეს შენი სახნავსათესი მიწები, არ უნდა დაიმას შენი ბოსტანი, არ ჭირდებოდა იმას შენი ვენახები, მას ჭირდებოდა საძოვრები. ამიტომაც იავარყოფდა მდიდარ დასავლეთში ყველაფერს, რაც გზაზე ხვდებოდა. აი მთელი რუსეთი დაიპყრო და ევროპაში აღარ შევიდა. რუსები კი გაიძახიან, ისაო რა ქვია, ჩვენ დავატურმუზე თუ რა დაატურმუზე, დაგიპყრო ბოლომდე. მაგრამ ევროპაში აღარ შევიდა, იმიტომ რომ იმდენად урბანიზირებული იყო ევროპა და იმდენად ძლიერი იყო ფრანკთა რომის იმპერია, მაშინ ძალიან ძლიერი იყო, ხო, ის პრუსიელები, ნუ პრუსიელები არიყვნენ მაშინ ფრანგები არ ყო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც იყო ევროპაში ვეღარ შევიდა, გაჩერდა რუსეთში და გაჩერდა რუსეთში და გაჩერდა რუსეთში და დანიშნა მართველებად რუსები. რუსეთის ისტორიაში თუ ისმე შეგხვდებათ ხელში ციგნი ალექსანდრა ბაროსკა, ბაროსკი მგონი,
Россия, которой не было два, а если ты цигния, Россия, которая не была один, эс хуари, Россия, которая не была, Россия, которая не была два, кида схуатория, баровский сатория, баровский стигния, эсеги, рамохта синамдулеши, аранайр невелс, аргау тавис, Александр Невелс, аргау тавис хлебия, русети, могута империи саган, окрос урдосаган. Дарча, зустат, и се убро тавис тават могда эс империя, хо, Монголები როგორც იყვნენ ისე დარჩნენ, უბრალოდ ალექსანდრე ნეველი იყო მსახური ერთ-ერთი ნოინი ამ ადგილზე და ძალაუფლება ჩაიგდო და ზუსტად იგივე მეთოდებით, რა მეთოდებითაც მონღოლები მართავდნენ თავიანთ ქვეყანას, განაგრძო მართველობა, დანიშნა ყველგან თავისი ნოინები, ხო, თავისი სამხედროები, ხო თქვენ გაიხსენეთ, საქართველოსში მეფის ნაცვალს ორნიშნავდნენ, მეფის ნაცვლები ყველანი იყვნენ, არა სამოქალაქო, არამედ სამხედრო პირები, გენერლები იყვნენ. ხო, მნიშვნელობა არ ქონდა, მათ შორის ქართველებიც იყვნენ ზოგიერთები, ხო, მაგრამ ამას მნიშვნელობა არა. Пу! Ай, ამგვარად დარჩა ხელში ფაქტობრივად ეს მონღოლთა ორდა და ეს კიევის რუსეთი, რასაც ქვია ფსკოვშინა, ნიჟნი-ნოვგოროდ, ეს უფრო მეტად ევროპიზირებული ქალაქები იყო, სადაც ბეჩე, ხო, რასაც ქვია, ესე იგი, რაღაც არჩევნების მსგავსი რაღაცები, ვაჭრები არჩევნებს ატარებდნენ, რაღაცა იყო თავისუფალი ქალაქები, დასავლური ორიენტაციისა, მოსკოვის სამთავრომ, ალექსანდრე ნეველმა და ძმებმა მერე პარალელურად, გააერთიანეს. Ну, რუსული სამთავროები. Გაერთიანეს და მონღოლოიდური, ესე ვთქვათ. დასაძრახი არაფერი არ არის, მონღოლებს ეს ჭირდებოდათ. რატო ჭირდებოდათ? იმიტომ რომ ტირანი უნდა ყოფილიყო ერთი, დისციპლინა უნდა ყოფილიყო საზიზღარი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გადარჩებოდნენ, ცხოვრების ფორმა იყო ესეთი, ძალიან კაცრი პირობები უნდა ყოფილიყო დაცული, რომ მათ ეარსებათ, ხო? და ძალიან მობილური ჯარები უნდა ყოლოდათ. ხო, აი ესენი იყვნენ მონღოლები. და მას შემდეგ მიდის რუსეთი დასავლეთისაკენ, მიდის მტრისაკენ, ხო, მონღოლს, ხო, თავისთავად ცხადია მონღოლის ინტერესებში არ შედიოდა, რომ იქ ყოფილიყო ბოსტანი. აი იქ ყოფილიყო ვენახი. სოფლის მეურნეობა არ შედიოდა, მესაქონლეობა იყო მისი საქმე. ამიტომაც ეს მდიდარი ტერიტორიები მას უნდა აეთვისებინა, აეთვისებინა იავარქმნის გზით. აი პარადოქსია, ხომ? მდიდარ ევროპაში მიდის და უნდა გაანადგუროს. აი ამას აკეთებს რუსეთი. ეზიზღება ყველანაირად დასავლეთი, მდიდარი დასავლეთი და სადაც მივიდა გაანადგურა ყველაფერი. ყველა არის მისი მტერი. ათო თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ვეს მირ ნა რუსკი ნარო დაპალჩილსა. მე ხლა ჩემსას არ ვლაპარაკობ. წაიკითხეთ გუმილიოვის ბუნება და ეთნოგენეზი, კი ბატონო, და წაიკითხეთ ეს ბაროვსკის რასია, კატორი ნე ბლა დვა. და ამ მეთოდით, რომ აჯინ ვაევოდა, აჯინ должен быть кто-то, и куда-то должен вести, სადღაც უნდა გაგიძღვეს, სადღაც უნდა წაგიყვანოს, ფიქრობდა და აზროვნებდა მთელი რუსეთის იმპერია. საბჭოთა კავშირიც მათ შორის და დღესაც ქართველებში არის, რომ გვითხარი საით მივდივარ, დასავლეთისკენ თუ აღმოსავლეთ, არ საით არ მიდიხარ. სახში ხარ, ქაბატოჯან, ზიხარ სახში, გჭირდება ჯანმრთელობა, ცოტა გონიერი ინტელექტუალური განვითარება, ცოტა ეკონომიკური განვითარება, ცოტა სულიერი განვითარება და საერთოდ განვითარება. არ საით არ მიდიხარ. გამიგეთ? მიმყავართ ხან სვეტლამ ბუდუშემო სადღაც. გამიგეთ? არსად არ მიდიხარ, ცხოვრობ ერთ ადგილზე. როგორც ჩვეულებრივი ევროპელი, შენ გჭირდება შენი თავი, შენ თვითონ მართო. და დაიყენო მსახურად ჭკვიანი ხალხი და მისცე ფული. ხელფასი. გამიგეთ? მსახურად დაიყენო, მაგრამ შენ თუ მონღოლურად დადიხარ და დაეძებ, საოცრება არ არის, ირჩევ, გარჩევინებენ. გაიგეთ? და ირჩევ ბატონს. მონღოლი ხარ, აბა ვინახარ? პუტინი ხარ, აბა ვინახარ? აბა რასაც ვისთვის შეგიძლია შენ მოიტანო, ვის შეგიძლია მოუტანო შენ თავისუფლება?
ვერავის თავისუფლებას ვერ მოუტან. ვერავის თავისუფლებას ვერ მოუტან. ხო, მაგაზე ვეუბნები, მაგაზე გავგიშდი მე, მეგობარი მწერს, როდი შეიცვალა შენი აზროვნება? მე ვუთხარი, ბიჭო, შენ რა გინდა? მე და შენ მეგობრობ თუ მარტო აი პუტინისტი როცა დამაყენებ მუხლის ჩოქებზე, მაშინ მეგობრობ ჩემთან. მე მიხვდით რა ხდება, ამას უნდა მიექცეს ყურადღება. ამას უნდა მიექცეს ყურადღება. ამიტომაც ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ. შენიერი ადამიანები ვართ, არაფერი არ გვიჭირს, ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ადამიანებად, რომელი ადამიანებიც თავიანთი, თავით, თავიანთი ტვინით აზროვნებენ და ცოცხლობენ და ცხოვრობენ და ვითარდებიან. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჩვენ გვინდა ფიზიკური განვითარება, ჩვენ გვჭირდება ინტელექტუალური გონებრივი განვითარება, ჩვენ გვჭირდება ფინანსური ეკონომიკური განვითარება, კეთილდღეობას რასაც ვეძახით, ჩვენ გვჭირდება სოციალური განვითარება, საზოგადოებას რაღაცა მოუტანოთ, გარე სამყაროს რაღაცა სულიერი განვითარება, თვითონ სამყარო გავითარებს იქით უბრალოდ დავაკვირდეთ. მარიამი, მარი, ჩვენ რა გვეშველება? არაფერი, რა უნდა გეშველოთ? უსაშველო რა გჭირთ თქვენის მითხარით? უსაშველო რა გჭირთ? იხავით ადეკვატური მოვლენების მიმართ და პრობლემა არ არის. არავისი გადასარჩენი არაფერი არ გჭირთ, იბრძოლეთ თქვენი საკუთარი ძალაუფლებისათვის. Ну დაეძებთ ბელაც, ну ეძებთ პარტიას, რომელიც გადაგარჩეთ, არ გჭირდებათ არავისი გადარჩენა, თქვენს ირგვლი მტრები არ არიან. საკუთარი თავისთავად თვითონ არის ადამიანი. 10 წელიწადი არ არის ფიქროთ რომ რაღაცა ხვალე მოვა ვიღაცა შეგჭამთ, არ არის პრობლემა, არავინ არ შეგჭამთ. თქვით რა გინდათ, დააკეთეთ რაც გინდათ. შო? მადლობა თქვენი ანალიტიკური აზრის დაფიქსირებისათვის. ეს დეფიციტია დღეს და ძალიან საჭიროა ასეთი აზრების გახმოვანება. კი, ხალხმა თუ გაითავისა ძალაუფლების სარსი, კი, მაგრამ სამი მთავრობა შეცვალა ჩვენმა ხალხმა, მაგრამ ძალაუფლების დაუფლება არც კი უფიქრია. ეს ცალკე საბრძოლველია. კი, მე რო, კი, ცალკე საბრძოლველია, შემოკეთილო 100%-იანია, მაგრამ საქმე ის არის, ეგამ თქვია ამაზე. ან მანამდე გავიაზრებთ, აჰ, თავში გავიაზრებთ იმას, რომ ჩვენ ძალაუფლების გარეშე მხოლოდ მხოლოდ ისის მოტეხვა გველოდება, ან კი ისერს რომ მოვიტეხავთ, მე მე მიხვდებით, რომ ძალაუფლებას უნდა დავეუფლოთ. მურადი ჩხაიძე, ყოველას ესმის თემურ რასაც ამბობ, მაგრამ აღქმა ისუა შეუძლია. აი ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? გაი ერთია გაიგო და მეორეა, ესე იგი მისი არის ხო, საქვია კინო რომ არის, ქალბატონმა რუსუდანმა აბაიაძემ შენიშნა ძალიან კარგად. ესე იგი რაც გინახავს, ვეღარ ნახავ. კინო როა. ესე იგი მოურავი რომ მიდის იქ რო პინკაობენ, რაც ეკვავენ ის papa და შვილიშვილი და ეგეთი რაღაცა და მოურავი მიდის პინკაობ და რა და გოგოს რომ მოგიდებს ხელს და დედა დედოფალმა თუ რა ეგა ქალბატონმა ბძანა ეს გოგო იქ უნდა წავიყვანო და ეს papa საწყალი მოიხდის ხუს და კაცო აგი გადავარდაო ბატონ მომავო აგი გადავარდაო ანუ იურიდიულად გადავარდნა მის ტვინში ისე ბატონ მომა გამიგეთ კი იცის მაგრამ იმისი გააზრება რომ თვითონ ბატონი აღარ აღავს არ შეუძლია ზუსტად ამ პრობლემასთან გვაქვს საქმე ამიტომაც წავატეხთ კისერს, ვისავით ჭკუას. ჭკუიანი კაცი კისრის წატეხამდე სწავლობს ჭკუას. დია ხომი ადამიანური მსხვერპლის გარეშე მეტამორფოზა. ხო, ომი, პრინციპში რა არის, იცით? ხო, ნუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ალბათ ამას. განვითარების პროცესში დაგროვილი და ვერ გადაწყვეტილი პრობლემა. ფეთქდება და ეს არის ომი, მეტი არაფერი. ომი სხვა არის. ომი პოლიტიკური მოვლენაა, ბრძოლა არ არის პოლიტიკური მოვლენა. მიმიხვდით, ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვარჩევთ ამას. ბრძოლა და ომი ერთმანეთში გვერევა. აკაიკა მოღოლე სვენში დამული ქაბატო ხომ ყავდათ ეგეთი ვოევოდა სუსანინი გონი ისევ მას დახავს რუსეთი ხო ნუ ხო შეკითხები მეტი აღარ არის მოკლედ აბა თუ გაქვთ კიდე რაღაც სურვილი რაღაცა შეგიძლიათ გამოთქვათ კითხვა დამისვათ კი ბატონო პრობლემა არ არის უბრალოდ რა არის იცით
მე მოვითქვი სული, რომ თქვენთან ვიყავი, ეს ალბათ დარჩება, ყოველ შემთხვევაში ვიდეოს ვიწერ. ჩვენ ერთადერთი რაც უნდა ვაკეთოთ იმისათვის, რომ ამ დაპირისპირებიდან გამოვიდეთ სწორად, ჯერ არ შეგწევს ჩვენ არც იმის თავი, რომ ვიომოთ რუსეთის საწინააღმდეგო თან და იმისა არ შეგწევს, ვერ გადავჭით ჩვენ ამ პრობლემას, გესმით? ჩვენ თუ ვისმეს უნდა, ვინ მამაძაღლი, ვინ დაძრახავს, ალალად თუ უნდა, როგორ ეხლა მე რო შემეძლოს, აუცილებლად წავიდოდი ჩემი მეგობარი უკრაინელების, ჩემთვის მეგობრობა ბევრს ნიშნავს, იქ რუსეთის მხარეს ჩემი მეგობრები არიან, უკრაინის მხარეს, ბელორუსების მხარეს ჩემი მეგობრები არიან, ისიც კი მყავს, ჩუვაშებიც კი მყავს მეგობრები და იაკუტებიც კი მყავს მეგობრები, ადამიანთან ურთიერთობა ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, უბრალოდ შემიძლია ერთიც დავატორმოზო, მეორეც, მესამეც და უთხრად დავსხრით ახლა და გავარკვიოთ რა ხდება და როგორ ხდება პუტინის დონეზე ვერა, მაგრამ ყოველ შემთხვევაშიათვის მეგობრობის მოყოველ ის მაინც გავიხსენოთ, რომ დღეს სტუმარია ის ჩემი, გინც ვაემართოს ის ვაჟა, ხო ჩვენია, ხო ჩვენ ხო ისა ვართ, ხო ქართველები, ხო მე ვაჟა-ფშაველასნაირი ქართველი მინდა ვიყო და არა ვიღაც სულელისნაირი, ხო მოესა ჩემთან მოდის ადამიანი და მე მას მეგობარს ვეძახი, ტყუიას არ დაუშენ პირველივე იმაზე, ხო ეგრე არ არის და ზიზღი, ნუ რა მე ზიზღზე ცოტა მგონია რომ აღლავ დგევარ და მიხარია რომ აღლავ დგევარ. ამიტომაც რა ვიცი, მე არ შემიძლია სიკეთე მოუტანო დღეს არავის, სანამ თვითონ არა ვარ ძალაუფლების მფლობელი საქართველოს სახელით. გამიგეთ, საქართველოს სახელით, ხო? და როდესაც გამოდიხარ და წივიხარ და კივიხარ საქართველო აუცილებლად უნდა ჩაებოს ომში რუსეთის წინააღმდეგო, ხო? დააკვირდი საკუთარ თავს, კი, თავისთავად ცხადია, რუსეთი რუსების წინააღმდეგ და ნუ სხვანაირ ყოველთვის მეშინია ისე არ ვიყო გაგებული, რომ რუსეთ უმეობა დამწამონ ამ პირიქით. ამერიკულ კუმეობა, ხო უნდა ხვდებოდეთ რა გარდაქმნებისაკენ გვიბიძგებს სამყარო და სწორი პოზიცია უნდა ამის მიხედვით დავიკავოთ. მადლობა, არ დაიღალოთ, არ მობეზდეთ საუბარი, მობეზრებული მაქვს უკვე ჩემო კაეკეთილო, მაგრამ ერთი გული მეუნება მობეზრდესო და მეორე მეუნება არ მობეზრდესო. ილია, მშვიდობისათვის ბრძოლაა საჭირო და არა ომი. აი 100%-იანია. მე სადღაც მაქვს რომელი რაღაცა რაღაცაში, სადღაც რაღაცაში ზუსტად ეს მშვიდობა, ეს არ არის თავისთავად არსებული მოვლენა. იმისათვის რომ მშვიდობის მონაკვეთი არსებობდეს ომებს შორის, მას სჭირდება ძალისხმევა. სხვანაირად მშვიდობა არ ნარჩუნდება. აი ესეთი წონასწორობის მდგომარეობა ძალისხმევის გარეშე არ ნარჩუნდება. ამიტომაც მუდმივაც უნდა იყოს ძალისხმევა, რომ შეინარჩუნო მშვიდობა. სამყაროში ზუსტად ესეა, თავისი უსაფრთხოების დასაცავად ყველაფერს რაც არის გაჩენილი, ყველაფერს გააჩნია თავისი თავდაცვის ინსტრუმენტი. ნინია კალანდაძე, ვინაა ეს? ქალბატონო ნინია, მე გახლავართ ნიკოლოზ თემურ მიქაუძე, ყვარლის რაიონის სოფელი ჭიკანი, დაბადებული 1957 წელს, 74-დან 74-მდე წონა, ხო და წნევა 100-ის 70-ზე. კიდე რა გაინტერესებთ? თუ სხვა რამე გაინტერესებთ, კიდე აგერ მომისმინეთ და გააკეთეთ დასკვნას. თუ გინეთ კი პირადში მომწერეთ და გადავიკვეთოთ ბატონო. ისე რა მაგარი ცირკია რა. ქალბატონო ნინია კალანდაძე, შემოხვედით ჩემთან ლაივში და კითხულობთ, ვისთან ჯევედი? დამოწვილო, გამარჯობა მაინც თქვი. ნინა, მადლობა თემო, როგორ მიყვარს შენი მოსმენა და რა ცოტა შენს. მადლობა ნინა. მადლობა. კეთილი, გიხუტებთ და გეფერებით ყველას. დიდი ხანია უკვე საუბრობთ. მიხარია რომ გარკვეულმა რაოდენობამ ხალხისა რაღაცა მხარზე ხელი გადამისვა, დამაწყნარა, დამამშვიდა იმ გაგებით, რომ როგორ ვთქვათ, მარტო არა ვარ, ესე ვთქვათ, გესმით ჩემი, ესმით, ნუ ბევრი ალბათ მოღალატეობას დამწამებს, ბევრი მეტყვის შტერი ხარო, გით ვერ გესმისო,
რა რა ხდება, ну, რა ვიცი, ხო, ყველა შემთხვევაში ყოველას თავის თავი აბია და მიხედოს თავის თავს. გიხუდებ დგეფერებით, ეხლა ისიც არ ვიცი, როგორ გავთიშო, მაგრამ იმედია გავთიშავ. ზა ვერშიც, აჰა, შევაკარი. წარმატებები, წარმატებები.